მოგესალმებით ზურფასო რადიო მსმენელებო, სტუდიაში ჟურნალისტებიც ისანა ჩხეიძე და ინგა მებონია მუშაობთ, სარეჟისორო პოლთან ქეთევან ნაცვლიშვილია. რამდენიმე დღის წინ ბათუმის დრამატული თეატრი რუმინეთიდან დაბრუნდა, სადაც თანამედროვე დრამის საერთაშორისო ფესტივალში მონაწილეობდა. ფესტივალს ქალაქი ბრაშოვი წლებია მასპინძლობს, მაგრამ ბათუმელი ხელოვანები მასში პირველად მონაწილეობდნენ. სპექტაკლი გამშორებელი, რითაც დასი ფესტივალზე წარსდგა ბათუმის დრამატული თეატრის ახალ სცენაზე რუმინელმა რეჟისორმა იოან საბდარუმ თავისივე პიესის მიხედვით დადგა და პრემიერა მიმდინარე წლის ივნისში გაიმართა. ის ფაქტი, რომ ფესტივალის ჟიურიმ საუკეთესო მამაკაც მსახიობად ტიტე კომახიძე დაასახელა, ცხადია სპექტაკლის წარმატებაზე მეტყველებს. დღევანდელ გადაცემაში სწორედ ბრაშოვის თანამედროვე დრამის საერთაშორისო ფესტივალზე, ბათუმის თეატრის წარმატებაზე და სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებთ. ეთერშია გადაცემა კონტაქტი. სტუდიაში არიან ბათუმის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ანდრო ენუქიძე და მსახიობები ტიტე კომახიძე და დავით ჯაყელი. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ტიტეს უნდა მივულოცოთ ეს წარმატება და შემდეგ უკვე მთელ თეატრს, რომელმაც ასე ღირსეულად წარმოაჩინა რუმინელი დრამატურგისა და რეჟისორის ნამუშევარი მისავე სამშობლოში. გადაცემის დასაწყისში იცის, რომ აღნიშნა, რომ საერთაშორისო ფესტივალი, რომელშიც ბათუმის დრამატული თეატრი მონაწილეობდა, რუმინეთის ქალაქ ბრაშოვში უკვე რამდენიმე წელია იმართება, თუ არ ვცდები 99-ე გაიმართა. და რატომ მოხდა ისე, რომ ბათუმის დრამატული თეატრი წელს პირველად მონაწილეობდა მასში? ბათუმის დრამატულ თეატრს 10-ის მოუწევს ბევრამის გაკეთება პირველად მის ისტორიაში, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, ძალიან ბევრი რამ არა ჩვენ ჯერ არ გავიკეთებია და აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. ვინაიდან თანამედროვე მსოფლიო გახდა სულ უფრო და უფრო პატარა და ის საერთაშორისო კონტაქტები უკვე გარკვეულწილად წარმოადგენენ თეატრის ყოველდღიურობას, იმიტომ რომ არ შეიძლება იყოს ჩაკეტილი შენს ნაჭუჭში, წელიწადში 5 ჯერ მაინც უნდა გავდიოდე უცხოეთში და ასევე ღებულობდე უცხო დას. იმიტომ რომ ცითრა ინტერნეტის ეპოქაა, ყველამ ყველაფერი იცის იმაზე ადრე, ვიდრე ნანახი აქვს, თქვა ცოცხლად ესა თუ ის სპექტაკლი. ინფორმაციის გაცვლა, ურთიერთ გამოცდილების გაზიარება, შენი ადგილის აღმოჩენა მსოფლიო თეატრალურ პროცესში, ეს არის ის ამოცანა, რა ამოცანასაც ჩვენ რეალურად წვეთ თეატრში უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში. იმიტომ რომ ამ 20 წლის განმავლობაში ეს უკვე იყო მე-6 საერთაშორისო გასტროლი და დამარწმუნებით ის პრიზები, რაც ამ ბოლო დროს ჩამოგვაქვს, უკვე ნიშნავს იმას, რომ სულ უფრო და უფრო თეატრი ხდება კონკურენტუნარიანი საერთაშორისო თეატრალურ ასპარეზზე და არა მარტო ვთქვათ ადგილობრივ ასპარეზზე. Ну, ადგილობრივ ასპარეზზე მე მგონი ჩვენ მეტი პრობლემა გვაქვს, ვიდრე კარი ასპარეზზე. სამწუხაროდ გნებავთ პარადოქსი და არ ქვით ამას, გნებავთ ამას და არ ქვით რაღაც გაუგებრობა, გნებავთ და არ ქვით ის, რომ წლების განმავლობაში თეატრი აქტიურად ვერ ცხოვრობდა. მე გულისხმობ იმ წლებს, როდესაც რეალურად ძალიან დიდი ნაყოფი გამოიღო ოპერამ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა ოპერას, მაგრამ დაჭრდილა ამ ფაქტმა დრამატული თეატრი და ხშირ შემთხვევაში დღეს ჩვენთან არ მოდის ის მაყურებელი, ვისი მშობელიც არ დადიოდა თეატრში. მაგრამ ეს რთული პრობლემაა, შორს წაგვიყვანს, ამაზე სასაუბროთ ალბათ არ მოვსულვართ. ერთი რამე შემიძლია ვთქვა, აი მთელი ბათუმის თეატრის კოლექტივი, ყველა მსახიობი, მთელი სტაფი ზრუნავს იმაზე, რომ ჩვენი ყოველდღიური შრომით, პრემიერების დიდი რაოდენობით, სტაბილური მოწვევით, სტაბილური შემოთავაზებით, სიახლეებისა ბათუმის მაყურებელზე გადავდეხოთ ეს პროცესი, ასე ვთქვათ, ხერხემალში და დავარწმუნოთ ბათუმელი მაყურებელი, რომ ამ თეატრში სულ ხდება რაღაცა ახალი და ეს ახალი არის აქტუალური და საინტერესო, არა მარტო აქ, არამედ ყველგან, სადაც ჩვენ დავდივართ. მე უბრალოდ გულწრფელად მინდა უთხრა ყველგვარი ქათინაურის გარეშე, უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა ჩემ დას და ჩემ სტავს, რომელიც ახერხებს იმას, რომ წელიწადში 7 პრემიერას უშვებს. აი ახლა ბატონი დათო ჯაყელი, ბატონი ტიტე კომახიძე, არა იმიტომ რომ აქ არიან და არა მარტო იმიტომ რომ პრიზი აქ აღებული ბატონ ტიტეს, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პრიზი. იცით რა, ქალის საუკეთესო როლი აიღო მაია მორგენშტერნმა. მაია მორგენშტერნი არის ის ქალბატონი, რომელიც ღვთისმშობელი ითამაშა მელ გიბსონის ფილმში. კაცია აგერ ტიტე კომახიძე. დავით. ჩვენ ძალიან მნიშვნელობა აქვს ამას, მაგრამ
ამას ისიც ახლავს, რომ ამ თქვათ ფესტივალს არ ახლდა ისეთი ნომინაცია, რომელსაც ჰქვია საუკეთესო სამსახიობო ანსამბლი. Ну, арго убрал этот номинация, თუმცა სამი ჟურის წევრიდან ორს ძალიან კარგად ვიცნობ და მითხეს ეს ნომინაცია ეყოფილიყო უდაოდ ბათუმის თეატრი მოიხვეჭდა ამ ნომინაციას, ისევე როგორც ეს მოხდა, თქვათ, ძალიან სერიოზულ ფესტივალზე ბელავეჟში, საიდანაც ჩვენ ჩამოვიტანეთ პრიზი საუკეთესო თეატრალური ანსამბლისთვის. კი, იცით რა, ჩვენ წლების განმავლობაში პატარა სცენაზე ვმუშაობ და ამ სცენაზე მუშაობა გულისხმობს ძალიან დიდ აქცენტს სამსახიობო ხელოვნებაზე და მე მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის იმ არტისტებისა, რომლებმაც აი მიხვდნენ, რომ აი ეხლა მათი ხელოვნება დასახვეწი, მათი ინსტრუმენტარიუმი გასაზრდელი და რეალურად ჩვენ ეხლა ისეთი დასის პატრონები ვართ, რომ სოფლიოში ნებისმიერი ისე ჩამოიყვანე ამ თეატრში და ძალიან დიდი სიამოვნე ვთქვირთებს ჩვენს დღეს. და საინტერესოა რომ მე კარგად დავუბრუნდეთ. საინტერესოა მაინც ვიდრე იონ საბდაროს დავუბრუნდებოდეთ და ამ სპექტაკლს. გარდა ბათუმის თეატრისა, ბრაშოვის თანამედროვე დრამის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელი თეატრები იყო წარმოდგენილი თავისი რეპერტუარიდან აი ეს სპექტაკლი. ბატონო, ნუ თანამედროვე დრამის ფესტივალი გულისხმობდა იმას, რომ ეს აუცილებლად თანამედროვე პიესა უნდა ყოფილიყო. არ იყო აუცილებელი რომ ეს ყოფილიყო რუმინული პიესა, ჩვენ გავთვალეთ ასე ვთქვათ მენეჯმენტურად რომ კარგი იქნებოდა რუმინული პიესა გვეთამაშა რუმინეთში. ამ ვთქვათ ამ ჩვენმა ხიგმა გაჭრა როგორც ხედავთ. ხო, მონაწილეობდნენ თეატრები უნგრეთიდან, უკრაინიდან, საბერძნეთიდან, ინგლისური დასი იყო კონკურს გარეშე, მოლდოვური თეატრი იყო, შვიდი ქვეყანა იყო წარმოდგენილი. როგორც წესი ეს იყო ა კლასის თეატრები, ანუ მაგალითად მოლდოვიდან იყო ნაციონალური თეატრი, უნგრეთიდან იყო ნაციონალური თეატრი, ძალიან სერიოზული დასები, ძალიან წარმატებული მსახიობები და 29 ედიცია ამ ფესტივალის, მომავალ წელს ემზადებიან 30-ე ედიციისთვის. იგივე ფესტივალზე იმდენად სერიოზული წარმოდგენა იყო, რომ ჩვენ მივიღეთ მოწვევა კიდევ ორ ფესტივალზე. ღმერთმა გვისმინოს, ასე ვთქვათ, ღმერთმა ჯანმრთელობა მოგცეს, გამძლეობა მოგცეს და რაც თავია ფული ბიუჯეტში რომ ყველა ეს ჩვენი კონტაქტი არ გაჩერდეს და გაგრძელდეს და რაც თავარია აი ის შემართება და ის მაღალი პროფესიონალიზმი, რომელსაც თუნდაც ამ სტუდიაში არსებული მსახიობები ახერხებენ, მაგრამ დამერწმუნეთ, მარტო ბატონი დიდი და ბატონი დათო არა, ეს არის რაღაცა აი ძალიან კარგი ატმოსფერო, სადაც ხალხს რეალურად უწევთ ძალიან მძიმე შრომა და ამ შრომას ჩადიან ძალიან კეთილ სინდისი. ძალიან კეთილ სინდისი რა ჩრომობენ და ნიჭერებაზე თუნდაც პრიზები ცხადყოფს. დიახ. და ახლა დავბრუნდეთ სპექტაკლს, რომელთაც იყო ბათუმის თეატრი წარმოდგენილი თანამედროვე დრამის საერთაშორისო ფესტივალზე ბრაშოვიში. და როდესაც გადავცემ სიტყვას, მე კიდე მსახიობებს იმიტომ ძალიან ბევრს ლაპარაკობ. ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ დრო იმისთვის, რომ მსახიობებსაც გადავცეთ სიტყვა, თუმცა ჩვენ გვინდა დაუბრუნდეთ ცოტათი წარსულს, იმ წარსულს, როდესაც დასი ამ სპექტაკლზე მუშაობდა, როდესაც ბათუმში თავად რეჟისორი და დრამატურგი იონ საბდარო იმყოფებოდა და ის გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარიც. სადაც მან სწორედ ამ პიესაზე ისაუბრა, ეხლა მე ჩვენს მსმენელებს აი ეს ფრაგმენტი შევთავაზოთ იმ ჩანაწერიდან. და იონ საბდარო რუსულად საუბრობდა, თავად აღნიშნა, რომ მომავალში თუ კიდევ მოიწვევენ ბათუმში უსათოდ ისწავლის ქართულს. უსათოდ ისწავლის და აქტიურად ზალ გოგოაძე უწევდა მას თარჯიმნობას, რომელიც ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო და რომელიც მონაწილეობს სპექტაკლში გამშორებელი. ასე წინოლეთი თამაშა ბრაშოვში. დიახ. Как драматург я хочу сказать, что эта пьеса очень... Как драматург, мне надо сказать, что... Очень современная. Пьеса, это маленькие драмы и маленькие трагедии большого города, нашего города, я имею в виду и наших городов, и ваших городов, потому что новые логики капиталистической и демократической появились новые темы. Вот как раз об этом. Спектакль. Это история одного человека, который придумал очень хороший job. Он
сделал фирму, которая разлучает людей, те, которые не любят разлучаться, то есть разводиться сами, они помогают, вот этот человек помогает, эта фирма очень серьезная, они заключают договор, контракт, он идет к этим разводящим, те, которые хотят разводиться, и делает это за них. Но это может случиться очень хорошо в Европе, там, где, ну, Германия, скажем, во Франции, в Англии, где люди немножко хладнокровные, но вот такие, как мы, румыны, скажем, или какие вы, темпераментные, люди, то для них эти истории превращаются то ли в комедии, то ли в трагедии. Я считаю, что мы живем вот той постсоветской жизнью, и я чувствую, что это происходит и в Грузии, это происходит и в Молдавии, это происходит и в Румынии. Мы столкнулись с каким-то страшным, я скажу, могу сказать, что это монстром, который называется новое капиталистическое устройство жизни. Для этого мы многие не были готовы. То есть у нас нет этой тренировки. И многих жизнь просто подвинула под себя. Чуен изолебули гахты тагацеп ше угое бодит. Այս իգո պրագմենտի գադացեմիսար, ումլիս տումարից իգո դրամատուրգի դա ռեժիսորի իգոն Սաբդարու, մաշին ման ձալիան ծլադիսա ուբրայի մոլոդին էպսե, դա ձալիան իմեծ համխարև դա իմ ազելու է սպեկտակլի գամովի դո դա կարգի դա գամարդլ ام سپتامبری چارست که با تونست تئاتری آخه خان رومینه چی فестیوال زده آخه استوره تام تمازگه مکتوبت دام اینترویوشی روم لیس پرگمنتی تا خالی شدن رادیو مسمنر لب شیفت آزاد با دونی ایون سابدارو ایمازد ساوبروبس روم ایستسپس ایست پیسپس روم ولشیت مسخیو ببی تافس کمپورتولا دیگر زنوبن اون دا افتقاد هیسیت روم با دون ایون تان مشابیس بدنیره با داماس خزگاس میتیم توم وامبوبت روم ماشین رودیسات چون تان استودی Այսի կադացեմաշի իմ խոպեպոտն են դրամատորլ թեատրիսը սխամ սախիով է բիրում լեպից ասև է մունած է լեով են ամ սպեկտակսի աղնիշնավն են ռոմ մատվիս դիտի բետնի իրեպա ասետ ռեժիսորդան մուշավա կատիլի շուրիտ շուրդատ � Հիրոգիշ մեր սալվի մակուրովլս դա մալուված մոգիղթից տուտիաչի մոտվավիշտվիս, որա չէ խեպա բատոնիան Սավդարու Սամուշովոս, առուծ մարդատիտի բետնի երեպա, չետպես պիրուլատ բատոնիան շեղթիմ է, միսվ է պիեսայի Դա այս պիեսաց կոնդա ծաղաբուլի ռումինեջի է, ասյարը ամանեջի է, այս ամատեմուլի աղմոչ տա այս պիեսաց վատումիս թիատրիս։ Հո, առությանդույան ծարմատեմուլ մակնով, Բատոնյան չունց էր տարությալ կյույնի կուրատքվան դա, Բատոնյան դրս կալովիտ ես ադամենի աղմուջ տա չույնտան, չույնց կալակշի, չույնց տիյաչի դա, աղմուջ տա իսրով ես ադամեն մարդլա սաղոցար պիեսև սերս, մարդլա Հիտոն բատոնիոն է ապունդարով ակարի չեմի իստորիաց, չեմի շոբլեպիս իստորիա արիո, չեմի մեգոբրեպիս իստորիա արիո, սար կոլովերի ռիալու պակտեպս է ագեպուլիո, թա ծալիան ադվիլատ գասագեմի դա միսաղեպի այս իմ ադամիանեպիս Հեսոր ձալեմ պետները իկորատքով ունդա, թավիտան ձալեմ գաբրազեպուլի, միտորով ռեպետիցիևիս պրոցեսիր աղացա իկցոտա, սխար աղացա դետալեմ էր, ումից էտ պոլոտ ռեժիսորիզով սախիովիսա, բագրան պինալչի ձալեմ պետները դեկ մակուպիլ է իկո
და სცენაზეც გავიდა თუ არ ვცდები დაჯილდოების მომენტში. მე სამწუხაროდ არ ვიცი უცხოენა, ინგლისურს ვერ ვფლობ და ხოდ მადლობით შემოვიფარგლე, მე ფიზიკურად ვერ ვიტყოდი ვერაფერს და ჩემი სათმელი ბევრი ბატონმა იორმა თქვა. და ეს პრიზი რას ნიშნავს თქვენთვის? თქვენ არაერთი ჯილდო გაქვთ მიღებული, მაგრამ ყველა ჯილდოს თავისი ადგილი აქვს ალბათ თქვენს ბიოგრაფიაში. ეს პრიზი მე ვთვლი, რომ ეს პრიზი ჩემი არ არის, ეს პრიზი არის ყველას იმ ადამიანის, ვინც ამ პიესაში მონაწილეობს, ვინც შრომობდა, ვინც აკეთა ეს სპექტაკლი. ჩემთან ერთად ეს გუნდური და ჯგუფური სამუშაო, ჩვენ მარტო ვერ მუშაობთ სამწუხაროდ. არის ის ერთად მარტო მსახიობია, მაგრამ იქაც რეჟისორი ყავს და იქაც კიდე სხვა ადამიანები, ვინც გეხმარება. ანუ მარტო ჩვენი სამუშაო არ კეთდება და ვეთქვი, რომ ეს ჯილდო ჩემთვის და მთელი დასისთვის და მთელი ჩვენი თეატრისთვის და მე ვფიქრობ ქალაქისთვის ძალიან საამაყო ჯილდოა, იმიტომ რომ მე არ ვიცი, რომ ბათუმის თეატრში საერთაშორისო ფესტივალიდან მსახიობის ან ჯილდო ამ მამაკაცთან ქალის ჩამოეტანოთ და ჩვენმა სპექტაკლმა, ჩვენმა თეატრმა და ამ ჯგუფმა მოახერხა ეს და არის ვთქვი, რომ ძალიან ამაყები ვართ. ამ სპექტაკლში, როგორც ვიცი, 9 მსახიობია რა დაკავებული, თუმცა პიესაში ბევრად მეტი გმირია და რამდენიმე გმირის როლის მოორგება მოუხდათ მსახიობებს და ესეც ალბათ ერთგვარად წარმოადგენდა სირთულეს და ბატონო იომა, როგორც თქვა, რომ ესეც გათვალა, მაგრამ დანარჩენს მაყურებელი შეაფასებსო თქვენს გმირზე თუ გმირებზე გვიხარით დათო. ხო, მეც მოგესალმებით. და მადლობას მოგახსენებ ჩვენ მოწვევისათვის. დიახ, სწორედ აღნიშნეთ თვითონ მსახიობს. 2-3 ან მეტი როლის განსახიერება უწევს ამ სპექტაკლში და ადრე თუ ქონიათ ასეთი შემთხვევები? რამდენადაც მახსენდება, არა, მე მგონი ესეთ გამოცდილება არ ქონია, რომ რაღაც ორი პერსონაჟი მეთამაშოს რომელიმე სხვა სპექტაკლში. ну ну ერთგვარი ექსპერიმენტი იყო თქვენთვისაც ასე გამოდის. ხო, ну გამომდინარე იქიდან, რომ ახლა პერსონაჟები დიდი სირთულით არ გამოირჩევა და რაღაცა არ ადამიანურ შრომას არ მოითხოვ და საკმაოდ მარტივი ენით და ადამიანური ენით ნაწერი ეს პიესა, როგორც აღნიშნეთ და პერსონაჟების შესაბამისად, ну მარტივად მოвахერხეთ იმის გაკეთება, რაც გავაკეთეთ რა. რასაკვირველია ეს, როგორც ტიტემ თქვა, ეს არის ჩვენი დასის დამსახურება, რომელიც ყოველთვის როგორც წესი ერთმანეთს მაქსიმალურად ხალხში უდგავართ ხოლმე და რა თქმა უნდა რეჟისორის დამსახურება არის აქ. ხო, მეტი არა, თქვენ აღნიშნეთ, რომ არის რთული სამუშაო, თუმცა ყველა პერსონაჟი თქვენ ორ პერსონაჟს სახიერებდით ამ სპექტაკლში და ისინი ალბათ განსხვავებულები იყვნენ ერთმანეთისგან და გარდასახვა მაინც ხომ გიხდებოდათ? ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს ხოლმე? ხო, ну შესაბამისად ყველა პერსონაჟს თავისი ხასიათი აქვს, ხო, და ამიტომ რაღაცა თან მე ისეთ პერსონაჟების განსახიერება მიწევს, რომელიც ხასიათებით კეთრად განსხვავდება ერთმანეთისგან, ამიტომ ესეც რაღაცა დიდ სირთულეს ჩემთვის პირადად არ წარმოადგენდა. თავს თუ ადევნებდით? დიახ, მაგრამ საინტერესოა აი თქვენი შთაბეჭდილებები სხვა თეატრებზე, რომლებიც ამ ფესტივალში მონაწილეობენ. სამწუხაროდ მინდა აღვნიშნო, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთი სპექტაკლის ნახვა მოახერხეთ. ეს კიშინიოვის თეატრის სპექტაკლი იყო, რომელთაც დაიხურა ფესტივალი კონკურს გარეშე სპექტაკლი იყო. რო შახშან მოიგო საუკეთესო სპექტაკლი, მის სპექტაკლი და გაიმეორეს წელს. ფესტივალის წელს. იქი ფესტივალი ჩვენ დავხვდით ჩვენს. ხო, სამწუხაროდ სხვა სპექტაკლების ნახვის საშუალება არ მოგვეცა, იმიტომ რომ ძალიან მცირე პერიოდით ვიყავით ჩასულები და ჩვენი მეტი გვაქვს ფესტივალს. დიახ, და ჩვენ ძალიან დიდი მეც ვიტოვებთ, რომ შემდეგში ჩვენ აუცილებლად მოახერხებთ მთელი ფესტივალის ასე ვთქვათ თვალყურის დევნებას. არა, იმიტომ ჩვენ ძალიან ნამდვილი ხალხი დაღილები ჩავედით, მეორე დღეს დილით უკვე რეპეტიცია ქონდა საღამო სპექტაკლი და მესამე დღე ქონდა თავისუფალი და დაჯილდოება იყო ის დღეც. ბატონანდრო, თქვენ უფრო მეტი შესაძლებლობა ქონდათ ალბათ დაასწრებოდით სპექტაკლებს? მე ვნახე უკრაინული სპექტაკლი, მოლდოვის სპექტაკლი და ვნახე აი ჩვენი სპექტაკლი კიდევ ერთხელ ვნახე. დიალოგად 3 დღე ვიყავით, 3 სპექტაკლი ვნახე მეტი რამე. მაინც გამორჩეული შთაბეჭდილება რომელმა და ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ. არა, ჩვენს გარდა რა თქმა უნდა.
თქვენი გმირებიც რადიკალურად განსხვავდებიან ერთმანეთისგან? კი, ჩემი გმირებიც რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. თან სამი პერსონაჟი, მაგრამ ისე მოხდა, რომ აი ამ ფესტივალის ფარგლებში ჩვენ მე მომიწია ორი პერსონაჟი თამაში. პრინციპში მეორე მოქმედება აღარ მითამაშია, იმიტომ რომ რაღაცა ცვლილება მოხდა ჩვენი ერთ-ერთი მსახიობი, ვინც ამ პერსონაჟში თამაშობდა, ეს ბავშვი დღეს საუკეთესო ლონდონში, საუკეთესო სკოლაში სწავლობს, ბრიტანულ სკოლაში სამსახიობო. ეს 6-ათაქციანი კონკურსი გაიარა და აღმოჩნდა პირველი და აიყვანეს ბრიტანულ აკადემიაში დრამატული ხელოვნების. არ შეუშალეთ ხელი. და ფიზიკად ვერ მოახერხა ჩამოსვლა მარიკამ და აი ეს იონმაც აღარ მოკიდა სცენასხილი, არც არავინ აღარ შეიყვანა და სადაც ეს სცენა პრინციპში აქ დაიწერა, პიესაში ეს სცენა არისო. ამ ბავშვის ის გაკეთდა იონს, ისე მოეწონა ეს ბავშვი, რომ სპეციალურად დაწერა მისთვის ეს პატარა სცენა და ეს სცენა ამოვიღეთ, ასე მოხდა და ვითამაშეთ ძველი ვარიანტი რაც იყო პიესა, თავდაპირველი ვარიანტი და აი ეს განსხვავდება ერთმანეთისგან, კი იმიტომ რომ ერთი გამთამაშობ მსახიობს, რომელიც არის ჭყალებში 100 წლის და თოჯინების თეატრში მუშაობს და ერთ და იმავე როლს თამაშობს 100 წელი და ცოტა უხასიათო, ცოტა რაღაცა თავისი იუმორით გაჯერებული და მეორე არის ადამიანი ხელმოცარული, ესე ვთქვა, ექიმი არა, ექსტრასენსი აფერისტი, რომელსაც აქვს თავისი ფსიქოთერაპიული კაბინეტი, ცოტა გიჟი, ცოტა სულელი და ეყრება ცოლი. აი ეგეთი ორი სხვადასხვანაირი პერსონაჟია. და ჟიურის შემადგენლობაში ვინ იყვნენ? თქვენ ბრძანეთ ბატონო ანდრო, რომ ორმათგანს კარგად იცნობთ. Ну, ეს არის ლეგენდალური ვალერიან ვასილაკი, ლეგენდარული რეჟისორი რუმინელი, ეს არის სანდო ვასილაკი, მოლდავეთის კინემატოგრაფიის მინისტრი თუ არ ვცდები, ან კინემატოგრაფთა კავშირის თავმჯდომარე, იმიტომ რომ ჯერ მინისტრი იყო, მე გადავიდა ამ თანამდებობაზე, მე აი დაბრუნდა თუ არ დაბრუნდა, რაღაცა მახსოვს, რაღაცა არ მახსოვს და ქალბატონი დოინა კოგესკუ, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული კრიტიკოსი რუმინეთში, რომელთანაც მე მქონდა ბედნიერება ურთიერთობისა, ძალიან საინტერესო კრიტიკოსი, რომელიც ბევრ შემთხვევაში განსაზღვრავს რუმინული თეატრის ბედსაც კი, არამარტო იმ თვალსაზრისით ვთქვათ მოიწონოს ან არ მოიწონოს ამათ ესა თუ ის სპექტაკლი, არამედ ხშირად აი მისი ანალიტიკური გამოკვლევები კონკრეტულად ეხმარება ბევრ რუმინულ თეატრს სამშვიდობოდ გასვლაში. ზუსტად იგივე პრობლემაა, რა პრობლემაზეც ლაპარაკა თქვენთან ინტერვიუში იოდოსაბდა, რომ თეატრი გადავიდა სხვა ყაიდაზე, შემოვიდა კაპიტალიზმი. თეატრმა უნდა ერჩინოს თავი, სახელმწიფო ყოველთვის ვერ ახერხებს თეატრების შენახვას და ეკალტონი დოინა არის ის ადამიანი, რომელიც დგას რეალური ფასეულობების სადარაჯოზე რუმინულ თეატრში, რომელიც თვლის, რომ სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს იმ კონკრეტულად ჩამოყალიბებულ პრიორიტეტებზე, რაც აუცილებლად სახელმწიფოსია, იმიტომ რომ თუ აბსოლუტურად გადახვალ კომერციალიზაციაზე, მაშინ შეიძლება წახდეს თეატრი, აბსოლუტურად წახდეს და მარტო ბილეთების, გაყიდული ბილეთების რაოდენობით გამოდის კარგად მხოლოდ მიუზიკლი. დრამატულ თეატრს მაინც ჭირდება რეალური მხარდაჭერა. ქალტონ დოინას უჯერებენ და მის მიერ პრიორიტეტად გამოცხადებული კოლექტივები დღესაც ძალიან კარგად ცნობენ თავს რუმინეთში. როგორ იყო მისეული შეფასება? ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მეცაც გერდით იმან მოითხოვა, რომ ბატონ იონ საბდაროს აუცილებლად გადაცემოდა პრემია საუკეთესო დრამატურგიისთვის, მაგრამ სისულელე ამაშია და რაღაცა, ნუ რა სისულელე, რა ვიცი რა დავარქვა. მოვლენას თვითონ იონმაც თქვა ეს დახურვაზე საზრემოდ ბატონ ტიტეს რო გაყვა, თურმე ამ ფესტივალს არ აქვს პრიზი საუკეთესო დრამატურგიისთვის. ანუ ყველამ აღნიშნა, თელმა ჟირიმ აღნიშნა, რომ საუკეთესო პიესა არის ეს ამ ფესტივალზე, მაგრამ თვითონ პრიზი როგორც ასეთი მათ არ ჰქონდა. საჭიროა მოწვევა მთელი ეს ფუძემდე და დამფუძნებელთა საბჭოსი, რომ ეს პრიზი დაუშვან და ქალაქის მერმა მოგცა პირობა, რომ მომავალ წელს ეს პრიზი აუცილებლად იარსებებს და ესეც ბატონი იონის დამსახურებაა და რა თქმა უნდა კალტონი დიონას. და ალბათ როგორც წეღან აღნიშნეთ, სამსახიობო დასიც ეს ნომინისისთვის. იცით რა, იმაზეც იყო ლაპარაკი კულუარულად, რომ საუკეთესო სპექტაკლი ალბათ უფრო ჩვენ ვართ, მაგრამ ამ ფესტივალს აქ ასეთი, ასე ვთქვათ, წესი. შარშან ვინც მოიგო, წელს ჩამოდის უფასოდ. ეხა 3000 კილომეტრიდან უფასოდ ქართული კოლექტივის ჩამოყვანა ცოტა ჭირს. ამიტომ როცა დავიწყეთ, ასე ვთქვათ, თამაში, უკვე ვიცოდით, რომ ამ პრემიას ვერ ავიღებთ, მაგრამ მეორე მთავარი პრემია ავიღეთ, იმიტომ რომ მამაკაცი ყოველთვის არის, ყოველთვის ითვლება ამ რანგის ფესტივალებზე მეორე მთავარ პრემიად. ბატონო ანდრო, გასაგებია, რომ რუმინეთიდან წარმატებები დაბრუნდით. აი როგორია გამშორებელის შემდეგი გზა? საით გენწავა ეს? საით გენწავა? უნდა ვითამაშოთ სანამ აღურებელი ივლისს.
უნდა დავნიშნოთ ეს სპექტაკლი და ხშირად ვითამაშოთ. მაქსიმალურად გავაპირებოთ ეს სპექტაკლი. თქვათ რომ ეს არის კარგი, არა იმიტომ რომ ვიღაც ენ რუმინელს მოწონს. არავის არ ვაყენებს შეურაცხყოფას. ჯვარი მწერია, მაგრამ არც რუმინელს და არც განსაკუთრებულად ქართულს, მაგრამ ძალიან კარგი სპექტაკლია და იცით ხშირად ისე ხდება რომ ელემენტარულად სახალისოა, იცით ზის ხალხი და იცინის. მაგრამ ნუ აიყიდულობს ბილეთს, არ ვიცი. ლაბარაკია იმაზე, რომ მენეჯმენტის ჯგუფი სუსტად მუშაობს. კი ბატონო, შეიძლება ჩვენი მენეჯმენტის ჯგუფი, მარკეტინგის ჯგუფი შეიძლება ოდნავ სუსტად მუშაობს, მაგრამ ნუ ხა ჯოხით ხო ვერ დააძალებ კაც მოსვლას თეატრში, არ უნდა იმას და ვერ გაიგო თეატრში მოსვლა არის კარგი. ისე ამოვნებს და ახლა არ ჩვენ ვარ ეს რაღაც ავტობუსებზე გავაგარეთ ჩვენი პლაკატები, ხო? აღარ დარჩა სივცე, სადაც აღარ დავწერეთ რომ მოდი თეატრში. საზოგადოებრივიდან პრიზები ჩამოგვაქვს. ევროპის წამყვანი რეჟისორები ჩამოდიან ჩვენს თეატრში. წელიწადში 7 სპექტაკლი იდგმება. Ну, რა ვქნათ მეტი ბატონებო? ცოტა ბათუმის მაყურებელმაც უნდა გამოიფიქოს ყური. ეს ფლატ ჩვენი ბრალი არ უნდა იყოს. რაღაცა წილი, რა თქმა უნდა, ჩვენი ბრალიც არის, მაგრამ იცით რა, იმასაც კი წავედით, რომ ვარიგებდით ასე სუფთა დაფებს, ეგრეთ წოდებულ სუფთა დაფებს. სპექტაკლს, სადაც მაყურებელს შეეძლო თავისი ასე ვთქვათ შთაბეჭდილებები აღენოს ხა სპექტაკლს. და შეკითხვაც იყო ასეთი: რის ნახვას მოინდომებთ შემდგომში? კომედია ვდგავდით, წერდნენ ტრაგედია გვინდა. ტრაგედია ვდგავდით, წერდნენ კომედია გვინდა. მელოდრამას ვდგავდით, გვეუბნებო. აბა ჰეროიკული რაღაცა გვინდა. აი ეს ყველაფერი დავდგით. ჩვენი წლიური 7 სპექტაკლი მოიცავს რეალურად თლიანად ამ თელ სპექს და ყოველთვის ვცდილობთ, რომ ერთ საბავშვო სპექტაკლი დავდგათ, ძალიან არ ვიჭრებით, იმიტომ რომ არსებობს ძალიან კარგი თეატრი ბათუმში, მოზარდ მაყურებელთა თოჯინების თეატრი, მაგრამ ნუ ჩვენ ვჭირდა საბავშვო სპექტაკლი, იმიტომ რომ კატეგორიულად არ ყოფნის მაყურებელი. ძალიან დიდ იმედს ვიტოვებთ, რომ ახალი თეატრის გახსნით, რომელიც ხოჩვის არის მართლა ძალიან კარგი და მე არ ვიცი ადამიანი ვინ შევიდა ამ თეატრში, გარდა ბათუმელის. უცხოელი, თბილისელი, ქართველი, ეთიოპელი, არ ვიცი, ვინც აღფრთოვანებული არ დარჩა ამ თეატრით. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ გავადრო ეს თეატრი საზეიმოდ გაიხსნება და ბათუმელი მაყურებელი სრულიად საზოგადოება დაინახავს, თუ რა მასშტაბის და რა ხარისხის შენობა ნაგებობა გადაეცა ბათუმს, აჭარა სრულიად საქართველოს თეატრალურ ოჯახს და აი ეს ფაქტი, ეს სიახლე მოიყვანს, ასე ვთქვათ, ჩვენს ძველი ახალ თეატრის კედლებში უამრავ მაყურებელს. ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამის. რეაბილიტაციის დასრულება, როდის წელს დამთავრდება თეატრის? კი, წელს დამთავრდება ეს თეატრი, მაგრამ ჩვენ ჯერ ვერ შევდივართ თეატრში სარეპეტიციოდ, იმიტომ რომ რაღაცა სამუშაოები აი სადაცაა დამთავრდება, ეს არის აპარატურის დამონტაჟება, მეორე ამ აპარატურის გასინჯვა, რუსულად ამას ქვია კარგად, ბუსკნალატკა. ესე იგი, უნდა გაუშვა და დარწმუნდე იმაში, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად მუშაობს. სანამ არ დარწმუნდებით, რომ ყველაფერი სათანადოდ მუშაობს, ჩვენი შესაძლებლობა არ გვაქვს, იმიტომ რომ მე სახელმწიფო ვერ მოერევა. იმ ხელა ხარჯებია ჩადებული, რომ სახელმწიფოს არ აქვს იმის ფული, რომ თქვათ რაღაცა აღმოფხას. ამიტომ ქართულ ფონდის, ასე ვთქვათ, ყველანაირი რესურსი არის მიმართული იმაზე, რომ ყველაფერმა, რაც ჩვენ ჩავდეთ, იმუშაოს ძალიან კარგად. და რეაბილიტაციის შემდეგ, როგორც აღნიშნავდით, დაიწყება პირველი, რაც მოხდება ამ თეატრში, ეს იქნება ფესტივალი, რომელსაც ზალაშია, აბსოლუტურად ზალაშია. უბრალოდ ჩვენ გავხსნით ორი პრემიერით ჩვენს ასე ციხე სცენაზე ექსპერიმენტის ფესტივალზე, მაგრამ რაღაც შეიცვალა, ანუ პრემიერით გავხსნით. მოგახსენოთ, ეს იქნება ესე იგი დიდ სცენაზე დადგმული სპექტაკლი, ეს იქნება ციხე სცენაზე დადგმული სპექტაკლი. ფესტივალის პრეზენტაცია, ბატონებო, და ფესტივალის ვადა უკვე განსაზღვრული. ეს არის 2019 წლის ნოემბრის ბოლო, დეკემბრის შუა რიცხვები. მინდა გითხრათ, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები სოფლიოს საუკეთესო დასებთან, რომ ბათუმი აუცილებლად გახდება სოფლიოს ან სულ ცოტა ევროპის, თუმცა ამერიკულ კოლექტივზეც არის ლაპარაკი, ძალიან შესამჩნევი ქალაქი. და ჩვენ ეს ფესტივალი ისე უნდა გავაკეთოთ, რომ მეორედ ყველას მოუნდეს აქ ჩამოსვლა. იმიტომ რომ ეს არ არის მარტო სტუმრების მიღება, ეს არ არის მარტო დრამატული ან თანამედროვე თეატრის პოპულარიზაცია, ეს არ არის მარტო ჩვენი მაყურებლის, ასე ვთქვათ, გემოვნების დახვეწა, ეს არის გარკვეულწილად ორფრივი ურთიერთობა. ცალკარში არავინ არ თამაშობს. როცა ის ჩამოდის შენთან, მე შენც მიდიხარ მასთან და ეწერები უკვე რაღაც ევროპულ სტრუქტურაში. ამიტომ ეს აუცილებლად მოხდება და ეს მოხდება 2019 წლის დეკემბერში. დღეს მონოდინებსაც გითხარით. კიდესაც გითხოთ, რომ ვიცაც.
რა გითხარ, ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს ბუნებრივია, იმიტომ რომ ის თეატრი, რის გახსნასაც ასე გულის ფანცკალი თვლით, არის ჩვენთვის ფაქტურად სახლივით, რომელშიც სამი წელია ვერ შევედით და ვერა და არ დაკვეთდეს საშვილი და ჰა და შევალთ და მე დაიწყება ახალი თეატრალური ცხოვრება, იმიტომ რომ ჩემთვის ამ შენობას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს რა, ბათუმის თეატრი თავისთავად შენობასთან ასოცირდება ჩემთვის. ძალიან კარგი საქმე გაგვიკეთა ჩვენმა ავტონომიურმა რესპუბლიკამ პატარა თეატრის აშენების მხრივ, რამაც ფაქტურად ჩვენ მოგცა საშუალება, რომ ჩვენი პროფესია შეგვენარჩუნებინა, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგენთ სამი წელი, როდესაც თქვენ უმუშევარი ხართ და არაფერს არ აკეთებ შენ პროფესიაში, პროფესია თავიდან გაქვს ასწავლი. და ის მაყურებელიც რომ არ დაგეკარგათ, ვინც ამ ეტაპზე დადის თეატრში. კი, ბატონო, რასაკვირველია. და ხო, არის სულ ყოველ ფაქტურად ყოველ სპექტაკლზე თითო ახალ სახის მაინც ამჩნევთ თეატრში, რომელიც მე მუდმივად ახერხებს და მოდის და ესწრება ჩვენს სხვა სპექტაკლებსაც. ეს ძალიან კარგია და მოლოდინი რასაკვირველი უფრო მეტი გვაქვს. ახლა ბატონმა ანდრომ ფრცლად ისაუბრა ამ ყველაფერზე და რა ვიცი, გულის ფანცკალი ველით შემდეგ დაბიჯებს რა. ხო, რა თქმა უნდა, მოხარული ვართ. ყველანი გვიხარია ბედნიერება, რომ შევდივართ იმ სცენაზე, რომელზეც ფეხი ავიდგი, ასე შემილა თამა თქვა და და რაღაცა დაამომნატრებია, აი იქ რუმინეთში მოხდა ეს, რომ იონს ვეუბნებოდი, რომ დიდ სცენაზე რომ გავედი, მე გეცხენს, რომ ველზე გავუშვებ, რაღაცა ეგეც შეიძლება დაემართო, რომ ვაიმე რა кайყოფილა, იმიტომ რომ დიდი ხანი არ გვითამაშია და მონატრებული ვარ ეთყობა. არ ვიცი, საოცარი შეგრძნება, ჩვენ დავდივართ. სისტემატურად არ ვარ, რაღაც პერმანენტულად დავდივართ ძველ თეატრში და ნახულობთ რამე ემატა და შეემატა. ხო, შეიძლება ვათვალიერებთ რაღაცებს, რომ ადგილებსაც კი ნიშნავთ ხოლმე, რომ აქ რაღაც რაღაცა, მაგრამ არაფერი შევალ და ყველაფერი ჯერა უკეთესობისგან წავა კიდე და კიდე, იმიტომ რომ ამ პატარა თეატრში ვახერხებთ რაღაცას და იმითაც კიდე უფრო დიდი პოტენციალი აქვს და ფიქრობ, რომ ბევრად საინტერესო ცხოვრება გველის წინ. ბატონო ანდრო, თქვენ საბავშვო სპექტაკლი ახსენეთ, ამ სპექტაკლზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს, ხო? ეს ხოლმე სამში გეპატიჟებით პრემიერაზე, ეს იქნება პეპი ძელი წინდა სპექტაკლს გავს ქალთან მანნა კეპერლია, ძალიან საინტერესო რეჟისორი, ძალიან პროფესორი ჩვენ თეატრალური უნივერსიტეტისა. ძალიან საინტერესო ახალგაზრდობა და არა მარტო ახალგაზრდობა მუშაობს სპექტაკლში. მე ვფიქრობ, რომ ეს ახალწლო დეკემბრის პერიოდში, იანვრის პერიოდში ჩვენ ბათუმის მაყურებელს ძალიან სახალისო მშვენიერ სპექტაკლს წარუდგენთ და ძალიან დიდი მოკრა მშობლები მოიყვანენ თავის, ასე ვთქვათ, ბიბშოებს თეატრში და ეს იქნება ზეიმი, ისეთივე ზეიმი, როგორიც იყო ვთქვათ კალტონ კრესი და ბრაუნის დადგმული კონკია, რომელიც მე მგონი ძალიან კარგი სპექტაკლია და სხვაჩვენს ამ სპექტაკლის ვთქვათ საფესტივალებზეც აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს სპექტაკლი ბევრ ფესტივალში მოიხვით არაერთ გამარჯვებას. და ბათუმის დრამატული თეატრის აღსანიშნავია ისიც, რომ ბატონმა ანდრომ ძალიან კაი საქმე გააკეთა ამ სპექტაკლში. დეპიგზელიძეში დაკავებულია ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტის კურსდამთავრებული სტუდენტები. ისევე როგორც გამშორებელში არიან დაკავებული თბილისის თეატრალური უნივერსიტეტის მსახიობები, ახალგაზრდა მსახიობები, რომლებიც ძალიან კარგად პრობლემებს, ძალიან კარგად გააკეთეს თავი. თავის საქმეს, ნუ, relative რო ჩემი სტუდენტები არიან და ვენდა. ანუ ძალიან კაი მომწონს პირადად, რომ ახალგაზრდების საფრთხეები ჩვენს თეატრში. და გამოცდილებასაც იძენენ იმ გამოცდილებას, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ძენენ რაღაც გამოცდილებას, თუნდაც ახალგაზრდებთან ურთიერთობის გამოცდილებას, რომელიც აკლდა ამ თეატრების გამო. ბატონო ანდრო, ბათუმის დრამატული თეატრისთვის ტრადიციად იქცა მოწვეული რეჟისორები. დიახ. და აი ვის მოწვევას აპირებთ ახლა? არ მომაყოლოთ ახლა ახალი სეზონი ბატონო. სანამ მე ბიუჯეტს ვერ დავინახავ დამტკიცებულს, არ მომაყოლოთ. ეს გონებაში უკვე ყავთ. რა თქმა უნდა, გონებაში კი არა, უკვე სამი ვარიანტი მაქვს. გააჩნია ბიუჯეტს. როგორც კი დავინახავ ქაღალდზე ბიუჯეტს, თავად გამოაცხადებ, იმიტომ რომ დამერწმუნდა ჩვენს თეატრში ძალიან ბევრი კარგი რეჟისორს უნდა დადგა. არ ამარტო უცხოელს, არამედ ქართულ რეჟისორსაც, რომლის რომელთა მიერ სპექტაკლი, განხორციელებული სპექტაკლი ნებისმიერ ქართულ თეატრში იქნებოდა დიდი პატივი. ასეთი რანგის რეჟისორებთან გვაქვს მოლაპარაკებები. ხო, მერტ მაკნას ბიუჯეტი დაბოლოვდეს, ბიუჯეტის განხილვა დაბოლოვდეს ისე, როგორც ჩვენ ამას ველოდებით და ჩვენ გქონდეს თეატრის განვითარების ფული.
თეატრის განვითარების ფული არის თეატრის განვითარების საშუალება. ფული ხო თავისუფლება, სხვა არაფერი, განვითარების თავისუფლება. აქედან გამომდინარე, არითმეტიკულად გასაგებია, რომ ის თანხა, რა თანხა ჩვენ გვყოფნით პატარა სცენაზე, დიდ სცენაზე არ გვყოფა, იმიტომ რომ დეკორაცია სამჯერ დიდია მასშტაბით. ამას გაგებით უნდა მოკიდება, იმას, რომ საშტატო ერთეულებიც, რა თქმა უნდა, სხვა მასშტაბის გჭირდება უკვე დიდ თეატრში. ძალიან დიდი თანაგრძნობა და გაგება ამ პრობლემის არსებობს საჯარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხრიდან, კონკრეტულად მინისტრის მხრიდან. მთავრობის თავმჯდომარესაც შევხვდივე საუბრი ამ თემაზე. თამამად ვერ თქვა, ბოლომდე ვერ თქვა, უბრალოდ თქვა, რომ მაქსიმალურ შესაძლებელ რესურს გამოყოფს იმისთვის, რომ ბათუმის თეატრი ახერხებს განვითარებას და არა თავის შენახვას. და პატარა თეატრიც პარალელურად გააგრძელებს სიცოცხლეს. ყოველ მიზეზს გარეშე. და მეტი ურთიერთობაც და შემოქმედებითი ურთიერთობაც იქნება ალბათ ახალგაზრდებთან. ეს მარტივად გეტყვით, იმიტომ რომ სანამ ეს პატარა თეატრი იყო ერთადერთი თეატრი, ჩვენ მაინც ვალდებულები ვიყავით რაღაც ამ თეატრის სოლიდურობაზე, იმიტომ რომ სახელმწიფო თეატრიოთ აჭარას ნომერი პირველი თეატრი ვარ და რაღაც სოლიდურობაზე უნდა გვეზრუნა. ეხლა ესენა გახდება გაცლებით უფრო დემოკრატიული. რა თქმა უნდა, ის სპექტაკლები, რაც დაუდგით ამ სცენაზე, აუცილებლად ამ სცენაზე დარჩება, იმიტომ რომ ამ სცენაზე არიან მორგებული და ამ სცენისთვის დადგმული, არა მარტო ჩემი, არა მარტო უცხოელების, არამედ ყველა სპექტაკლი, რაზეც დადის მაყურებელი. აი ისეთი სცენა, რომელიც აი რაღაც სახეს წარმოადგენს თეატრს, გახდება ჩვენ თეატრის დიდი სცენა, ძალიან საინტერესო ექსპერიმენტული სცენა გვაქვს ბათუმის დრამატული თეატრის შენობაში და აი ამ სცენაზე ჩვენ ჩავატარებთ ძალიან დიდ რეპერტუარულ ექსპანსიას ბათუმის მაყურებელს კიდევ და კიდევ უფრო მეტი ივენტი ელის თეატრში და რაც თავარია ელის აი ის საჩერჩო ფესტივალი, რომელიც სულ ცოტა სამ სასცენო სიბრძეში, სამ სასცენო სივრცეში გამართება 2019 წლის ნოემბრის ბოლოს და დეკემბრის დასაწყისში. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობისთვის, წარმატებებს გისურვებთ და ყველა მოლოდინის გამართლებას, რაზეც დღევანდელ გადაცემაში ისაუბრეთ. ჩვენს მსმენელებს კი შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის თემა, ძირითადი თემა მაინც ბრაშოვის თანამედროვე დრამის საერთაშორისო ფესტივალი იყო, საიდანაც ბათუმის თეატრი წარმატებით დაბრუნდა და მსახიობმა დიდე კომახიძე მიიღო პრიზი, როგორც საუკეთესო მამაკაცმა მსახიობმა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყველა სახელით. ერთით მადლობას ყურადღებისთვის. მადლობთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბათუმის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ანდრო ენუკიძე და მსახიობები დიდე კომახიძე და დავით ჯაყელი. სამხატვრო მსახიობები. ასეთი იყო დღევანდელი კონტაქტი. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ ტრადიციულად 16 საათსა და 10 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა. მადლობთ. ჩვენ თქვენთან მუდმივ კონტაქტში ვართ. მოგწერეთ Facebook-ზე. დაგვირეკეთ ტელეფონზე 27 43 87. გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, შთაბეჭდილებები, დასვით კითხვები. მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს ინტერაქტივში. ერთად განვიხილოთ პრიორიტეტული თემები და შევაფასოთ რეალობა.